ხალხო, როგორ არ არსებობს სტანდარტი მაპატიეთ, რო გაწყვეტინებთ. ჩემთან იყო კითხვა რა. ნებისმიერი გაჯეტი გახსენით, ავტობუსს დააკვირდით რო გაივლის, ნებისმიერ სარეკლამო პოსტერს შეხედეთ, ყველგან ერთნაირი გადაპრიალებული ქალები და კაცები არიან და გვინდა არ გვინდა მარკეტინგი. ჩვენც მივდივართ იქითკენ. რატო რატო მიდიხარ იქითკენ? მე არა, ანუ ინდივიდუალის არა, შენ ჯერ არა, მაგრამ აპი. ძალიან ბევრს ეხლა ეწყინება, ზუსტად ვიცი, მაგრამ რა ვქნა, ჩემი სუბიექტური მოსაზრებაა და უნდა ვთქვა, რომ არ უხდება ყველას ერთნაირი გამარჯობა შენი. ტუჩები, ყვრიმალები, დაბერილი თუ ერთნაირია. ჩემთვის არის ერთნაირი. მგონია რომ ერთი სპეციალისტი აკეთებს ყველას. და ერთი და იგივე ქალია ყველა? ერთი და იგივე, ეს მინდა ვიყო, ვიღაცა მიდის, ერთი და იგივე ფოტოთი მიდის ყველა და ეს მინდა ვიყო, იმიტომ რომ არ ვარ გადამეტებული არაფერი. კი ისე დაუბრუნდები იმას, რადგან ალბათ არ ვიცი, რომ ხელოვნებასთან მაქვს კავშირი და ვხატავ და ვძერწავ და რაღაცეები მესმის, ძალიან მიყვარს ბუნებრიობა. ძალიან მიყვარს და ძალიან მომწონს, როცა ადამიანი არის ბუნებრივი, ან თუ იკეთებს რაღაცას, აი ნუ ეს ორი ცალი ნაოჭი გაწუხებს, გაიკეთე და დაუშვათ ორი ნაოჭი, მაგრამ ეხლა რატო გიპროტესტებ, იცი მე, რომ ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი, ჩემს გარშემო ადამიანები იწყებენ ერთი პატარა ინექციით და ყველა მიდის ბოლოს აქამდე.